კანჯიხაში კი არა, ევროპაში ასეთი ტენდენცია არის, რომ კლასიკურ მუსიკას, კლასიკურ ხელოვნებას საერთოდ ცოტა დამფასებელი ხავს. მე არ ვიცი ევროპაში რატო ხდება, მაგრამ ჩვენთან ასეთი მიზეზი აქვს ამას. არსად ეს არის სწავლება. კლასიკურ მუსიკას არასწავლიან სკოლაში, ნუ თუ სპეციალურ სასწავლებელში არ აქვს, იგულისხმება, არის სწავლება ინსტიტუტში, ნუ კინოფილმებზე, მხატვრობაზე და სახით ხელოვნებაზე და ასე შემდეგ, საერთო თეატრზე, ოპერაზე, ბალეტზე საუბარი ზედმეტი, ეს არსად არის სწავლება. და აი უბრალოდ არ მომიდგინოთ. თქვენთვის ანბანი რომ არ ესწავლებინათ არა, რომელიმე თქვენგანი შეძლებდა წიგნის წაკითხვა. ვერ შეძლებდით, არა, ახლა ხო მარტივია თქვენთვის, აიღეთ წიგს გაზეთზე და კითხულობთ, ხო? თქვენთვის ანბანი რომ არ ესწავლებინათ, ხო ვერ წაიკითხავთ. ასეა ესე, არავინ არ გვასწავლა, ამიტომ არის რომ ვერ გეგულოთ კლასიკურ მუსიკას. ამიტომ არის რომ ვერ გეგულოთ საერთოდ კლასიკური ხელოვნების გაგება გვიძნელდება. მოდი ვცადოთ ერთად ვისწავლოთ. ანზორის და მე არა გვაქვს პრეტენზია რომ ჩვენ ყველაფერი ვიცით, არა, ჩვენ თქვენთან ერთად სწავლობთ. უბრალოდ თქვენზე ადრე დავიბადეთ და ცოტა მეტი გამოცდილება გვაქვს. თუმცა თქვენ ქალაქში მოხვდებით და ექსკურსიაზე ხართ, სამი ახლა საზღვრები გაიხსნა და შეიძლება სვეტში მოხვდეთ. დიდი გეუბნება. ფრიზზე აღნიშნულია, ფრიზზე გამოხატულია ეს ტაძრის წინდახარა. ფრიზი თუ არის, რა არის? სანამ ჩვენ დააზუსტე ფრიზი სად არის, მანამდე დაგისტისი წავიდა, ჩაიარა უქმადი. ან აი რაღაცა ლავგარდანზე, კარ ფრონტონზე გამოსახულია ესო გეთქვი. და დამთავრდა. ან და შეხვალ ოპერაში და აგრე წერია იმაში პროგრამაში, რომ ეს ნაწარმოები იწყება უნაზესი პიანისიმოთი, არის გამოთქვა, ან პიანისიმოთი, ან ფორტისიმოთი, არა რა. შეიძლება ვერ გააკეთებ, რა ვერ გაიგებ. იმას რომ ვერ გაიგებ, მე ნერვები მოგეშლება და საერთოდ ვერაფერს ვერ უყურებ. ესე რაღაცა შევეცდები ჩვენ გასწავლე. ახლა რას ვასწავლით? უპირველესობა ძირითადი თემა სასწავლეს არის ხელოვნების ისტორია, სახვითი ხელოვნების ისტორია. ვიწყებთ გამოქვაბულის ხელოვნების. თქვენ იცით ეს სკოლაშიც ვისწავლიათ, ადამიანებმა ჯერ კიდევ მაშინ დაიწყეს ხატვა, როცა გამოქვაბულში ცხოვრობდნენ. შემდეგ ეგვიპტის ხელოვნება, ანტიკური ხელოვნება, ანტიკური რომი და ანტიკური საბერძნეთი. შემდეგ იქნება საუბარი შუა საუკუნეების ხელოვნებაზე, შემდეგ აღორძინების ხანის ხელოვნებაზე, შემდეგ თანამედროვე ხელოვნებაზე. პარალელურად იქნება სწავლა ქართველი მხატვრების. როგორ შეიძლება, რომ ქართველმა კაცმა უცხოელები მოდიან ხშირად და გუდიაშვილზე კითხოთ, ვინ არის რა და არო თქვა რა. უბრალოდ დაეკარგება უცებ ჩვენზე წარმოდგენა. ქართველმა გუდიაშვილი, აფიროსმანი არის ცოტა, ან კაკაბაძე არის ცოტა, იმათმა იციან, რომ ჩამოდიან რაღაც რაცებს კითხულობენ. მეცადინეობები ისე აწყობილი, რომ პირველი საათი ვიწყებთ ასე. აქ გამოფენილი ჰქონდა 4-5 ნახატი ორიგინალი მხატვრის, ადგილობრივი მხატვრების და ქართველი მხატვრების. ბავშვები ამას ათვალიერებდნენ, მერე იწყებოდა რისი თქმა უნდა მხატვრას, რომ დახატა. და ერთად ვარჩევდით ამას. როგორია ხერხები იმისა, რომ გამოიცნო, რომ ნახატი როა თქვა, აგერ ეს ველასკესის ნახატია, შედევრი ერთ-ერთი. ის რა თქვა ამით ველასკესმა, ხო? შეხედავდა განათლებისადმი უცებ ითქვის. აი ეს ხასიათს ითქვის, იმიტომ რომ ეს პორტრეტია. აი ამას ვასწავლით, აი ასეთი გამოფენილი. შემდეგ აი ამ ცირე ვერნისაჟის შემდეგ უსმენთ ერთ-ერთ მუსიკალურ ნაწარმოებს და საუბრობთ ამ მუსიკალურ ნაწარმოებზე. მიზანი იგივეა. ვისწავლოთ მუსიკალური ნაწარმოების გაგება, მას აქვს თავისი შინაარსი. და რომ მოუსმენ, არა უნდა გაიგო ის და აი ეს უნდა ვისწავლოთ ჩვენ თქვენთან ერთად. შემდეგ ტარდება თემატური მესადინები. რა ხია თემატური მესადინები? დაჟე ჩვენ ჩავატარებთ ასეთ მესადინებს. ოპერა სახელწოდება. იქნება მხოლოდ ოპერაზე საუბარი. სად ჩაისახა ოპერა, რას ნიშნავს ოპერა, რას ნიშნავს უვერტიურა, რას ნიშნავს არია, რას ნიშნავს დუეტი, რას ნიშნავს რეჩიტატივი, რას ნიშნავს გუნდი, ქორო, სცენა, ავანსცენა, პარტერი, დენუარის ლოჟა, როგორ უნდა აიღო ბილეთი, როგორ უნდა მოემზადო, დასასრება და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. უვერტიურაზე რო ვისაუბრებ, სამი ოპერის უვერტიურას მოგასმენთ, უვერტიურები საერთოდ კაი მოსაცმენია. შემდეგ არიაზე რო იქნება, ეს 2-3 არია. გუნზე რო იქნება და ასე შემდეგ. სასწავლებლის განმავლობაში 2-3 ფილმს ვაჩვენებთ. ახლა ჩვენ შევიტანეთ ჩვენს პროგრამაში საუბრები კინოხელოვნებაზე. ვაჩვენები იქნება სადღაც 20-მდე ფილმი და ვისაუბრებთ ყველაფერზე, ესე კინოს ისტორიაზე, კინოს ჟანრებზე. კინოს არ უამრავი ჟანრი. შემდეგ კინო ენაზე რა თავარია. აი როგორც მუსიკას უნდა გაგება, ნახატს უნდა წაკითხვა, ისე უნდა კინოს გაგება. არავინ არ გვასწავლის ჩვენ ამას, ეს არსად არის სწავლება. ამიტომ არის რომ სერიოზულ კინოს მაყურებელი ცოტა ხარ. ამიტომ არის რომ ანტი ხელოვნებას ეტანება ხალხი. არის ფაქტიურად მახინჯდება კინოს სერიალების ყურება. რატო ვაიცით
რო ანგვილ კინოს გემო არ იცის. ჩვენ შევესწრებით, რომ აი ბავშვებო, აი თუ თქვენ ჩვენთან იარეთ და ჩვენს საუბრებს კინო ხელოვნებაზე დაესწარეთ, აი თქვენ ვეღარ შეხედავთ იმ სერიალს. რატომ იცით? ადამიანში არის კეთილი და ბოროტი საწყისი, ორივე არის საზუხარო. და აი ნამდვილი ხელოვნება, აი კეთილ საწყის უწყობს ხას მის გაშლას, განვითარებას. შესაბამისად, აი ეს ანტიხელოვნება, როდესაც ტელევიზიით უჩვენებიან ხშირად, არა, ის უწყობს ბოროტ საწყის ერთხელ და შესაბამისად ადამიანი სულიერად მახინჯდება. აი ეს არის. და სამწუხაროდ ჩვენს ოჯახებში ჩვენ მშობლები ბავშვები ყველანი ვყურებთ იმას, რაც სწორედ ადამიანს ბავშვს სულიერად ამახინჯებს. და ჩვენ შევესწრებით, ამაზე ვილაპარაკოთ ისეთნაირად თქვენთან, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ თქვენ, როგორც კი დაიწყება ფილმი, თქვენ შეგეძლებთ. აი ეს არის სათავგადასავალო ჟანრის ფილმი. ხო, ამის ხასიათზე არ ვარდეს. აი ეს არის მუსიკალური ფილმი. ეს კარგია, თქვენს ამის ხასიათზე ვარ. ის არის, ვთქვათ, თრილერი, ის არის საშინელებათა ფილმი, ეს არის კატასტროფების ფილმი, ეს არის მელოდრამა. შემდეგ ამ სათავგადასავალო ფილმს აქვს კიდევ თავისი ჟანრები, რამდენიმე ათეულამდე. შემდეგ არის ძნელი ფილმი. შემდეგ არის ეგრეთ წოდებული იტალიური ნეორეალიზმი და როგორ შეიძლება ადამიანი ისე წავიდეს ამ ქვეყნიდან, რომ იტალიური ნეორეალიზმის შედევრები ნანახი არ ქონდეს და მისგან სიამოვნებას არ ღებულობდეს. არადა კინოენის შესახებ ცოდნა არ აქვს, არა, ვეაფერს ვერ გაიგებს. ძალიან მოსაწყენად მოგეჩვენება ინტერნეტში გამორთავ ტელევიზორს, როცა თქვა ფედერიკო ფელინი კინოს უჩვენებს. ვერო გაგება უნდა. აი დაახლოებით იგივეს ვიტყვი, აი ამბანი რო არ ესავლებინა, თქვენ კითხვას ვერ შეძლებთ. ასევე არის ხა. ესე კინოენა სწავლა უნდა, მას არ თავისი ამბანი. თუ ის არის სწავლი, ისე კინო მოსაწყენად მოგეჩვენება. არადა როდესაც მას გაგულობ, არა, რამდენი სიამოვნების მონიჭება შეუძლია, განუზომელი სიამოვნება. თქვენ ითქვით, რომ როგორ შეიძლება იმას ადამიანი ეწოდოს იმ კაცს, რომელსაც არ შეუძლია ამის ყურება და აქედან სიამოვნების მიღება. ჩვენი ერთადერთი სურვილი ის იყო, რომ თქვენთვის გაგვეღვიძებინა მუსიკის, ხელოვნების, ნამდვილი ხელოვნების სიყვარული. რომ თქვენ შეძლოთ მომავალში იაფასიანი ხელოვნება გაარჩიოთ ნამდვილი ხელოვნებისაგან. თქვენ ყველანი სტუდენტები იქნებით, როდესაც დიდ ქალაქში აფიშას ნახავ და როდესაც სიმფონიური ორკესტრის აფიშას ან რომელიღაც გამოფენის, დიდი მხატვრის გამოფენის აფიშას და ნებისმიერ საქმეს გადადებთ, იყიდით ბილეთ და შეხვალთ იქ, მაშინ ჩვენ ჩავთვლით, რომ საგვირაო სკოლას თავისი ბიზნესის მიუღწევია.